Mag ich selber mit mir überreden. Mag ich selber mit mir überreden. Zahlen schien auch rulat, da wird Gott Thomas Sachare bei der Galabzalot. Sie ging als mit dem Taum der Murchet, Thomas Sachare war. Gargi, da wird Gott. Sie ging zu, ich war schon schemisch, შეშლები მქონდა, არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ აი ხედავთ, ისევ მერკური რეტროგრადულია და ამ რეტროგრადულ მერკურის დროს ესე იგი ენაბლუდა ბრმა ხდები ხოლმე, რაც კითხვას და წერას შეეხება. და ამასთანავე ხდები ძალიან ინსპირირებული, იმიტომ რომ რეტროგრადული მერკურის დროს ირკვევა ყველა ის გამოუცნობი, დაუსრულებელი თემა, ამოუხსნელი თემა იხსნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამიტომ თან კომუნიკაციაში მოგესალმებით, კომუნიკაციაში არის ხოლმე, ესე იგი შეშლები, წინაღობა ამ რეტროგრადული მერკურის დროს და თან კიდევ არის გამონათებები და ასე შემდეგ. რატომ იცით მეგობრებო, რეტროგრადული მერკურის დროს ყველას არ სჭირს ეს? Მე განსაკუთრებულად რატომ ჭირს იცით ესეთი რაღაც, როდესაც რეტროგრადული მერკურია, კითხვაში მე შეშლები მაქვს, საუბრებში შეშლები მაქვს, იმიტომ რომ ჩემი მერკური ჩემს მზესთან ძალიან ახლოს არის და ამას დამწვარ მერკურს უწოდება ხოლმე ასტროლოგები. დამწვარი მერკური იმას ნიშნავს, რომ როგორც ისეთი ძალიან დიდი ნიჭი გაქვს, ასევე სისუსტეც გაქვს ამ სფეროში და აი დავიკითხოთ უბრალოდ. Ну, შეიმჩნევთ და let's go. Ამბობდა ესო. ესე იგი, თომას სახარებას ვკითხულობთ მეგობრებო ჩვენ აპოკრიფებიდან 76 თავიდან ვიწყებთ და 114 თავამდე მივიყვანოთ, ბოლომდე მივიყვანოთ, იმიტომ რომ დავასრულოთ. Ამბობდა ესო. სასუფეველი სოვგარსა ჰგავს, რომელიც აღებ მიცემობას ეწეოდა და ერთხელ დიჯემს ნანატრი მარგალიტი ჰპოვა. ჭკვიანი კაცია სოვდაგარი, გაყიდა ყველაფერი, რაც მას ებადა და მარგალიტი შეიძინა. ისმინე ესე და ის განძი მოიხვეჭე, რომელი არ დალპება, რომელს ვერ შეჭამს ჩრჩილი და არ დაესევა მატლი. აბა რომელია ეს მარგალიტი თქვენთვის, მეგობრებო? ჩემთვის ეს მარგალიტი არის ცოდნა, სიბრძნე, ადამიანებთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. ამბობდა იესო, ყოველზედ 77 თავი, ყოველზედ გაფენილი ნათელი ვარ, თავად ვარ ყველაფერი. ჩემგან გამოვიდა და ჩემთვის იშვა ეს ყველაფერი. ხეს მერქანი აათალე და მიპოვი, ქვა ასწიე და იქ დაგხვდები. და გახსოვთ მე ერთხელ როცა ვიყავი წასული სასეირნოთ და ვეძებდი ქრისტეს და გავიხედე კლდეზე და ვინახე იესო ქრისტე დიდი სახე. Ну, მოკლედ ერთი სიტყვით, ყველგან პოვებ იესოს, თუ კი შენ ეძებ მას. ოკეი, წავედით. 78 თავი. ამბობდა იესო, ცოტა ჩავერთვები რა, ეს სხეულის აქტუალობაც უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ემოციები ხოლმე გამოვიდეს და ასე შემდეგ, თქვენ შეგიშლით ხელს. ამბობდა იესო, რად მიხვალთ დიდ ქალაქებში, რათა ლერწამნი იღილოთ, ქარნი რომ ხბერავთ და წელში მოხრილან. კითხვასავს უბრალოდ, რად მიხვალ დიდ ქალაქებში, რათა ლერწამნი იხილოთ, ქარნი რომ ხბერავთ და წელში მოხრილან, რომ ხალხი იხილოთ, შემოსილი ვით ბელადნი თქვენი და ადამიანი, თქვენზე ძალმოქმედნი, დიდრულად შემოსილნი ვერ ხპოვებენ მართალს. და აქ არის ახლა ეს ბრძოლა რა, ესე იგი სოფლად გადასულნი. სოფლად გადასულნი, როგორც მე ვარ ხომ, აი სოფელში ვარ ხო და არის დიდი დიდი წინაღობები, რომ ქალაქს ვარ მიჩვეული, მე ვარ ესე იგი სოციუმის გიჟი, მჭირდება ეს ხალხი და ასე შემდეგ. და სოფელში ხარ შენთვის რაღაცა ფუსფუსებ,
და გაურება გჭირს. აი ხა მე მაგალითად გაურება მჭირს. თან ჭირდება ეს ქალაქი, სოციუმი, ხალხი. სულ ერთია ეხლა ჩემზე უფრო მაგარნი თუ ჩემზე უფრო ძალმოქმედნი, მაგას არ ვაქცევ ყურადღებას, აუცილებლად ჩემთვის მნიშვნელოვანია ხალხთან ურთიერთობა. მაგრამ ჩემს მეუღლესთან არის პირიქით, მაგალითად ხალხმრავლობას არ უყვარს, ხალხმრავლობა ძალიან მოსწონს ეს ასურეთი, ანუ სოფელი და ასე შემდეგ. და მოკლედ ესეთი ორი ხასიათი არსებობს. მე თუ მეკითხება ახლა მაგალითად ქრისტე, რა თმიდი ხარ ახლა ქალაქში, იმიტომ რომ შენზე უფრო მაგარი ხილო, ვიტყოდი რომ კი, ანუ მე მასთან ურთიერთობა მჭირდება, მე რა ვიცი, მჭირდება, ეს ეხლა ამ ეტაპზე მჭირდება. მოდი აბა რა არჩევას გვაძლევს. მდიდრულად შემოსილნი ვერ ჰპოვებენ მართალს, გეუბნება. გასაგებია, ნუ ქალაქში შეიძლება რომ არ იყო მდიდრულად შემოსილი და ქალაქშიც არიან ისეთი ჩვეულებრივი ხალხი, ცოტა ისეთი ხალხი, გამოსული ხალხი, მისიონერული ხალხი და ასე შემდეგ, რომელიც არ უყურებენ მაინცდამაინც ამ მდიდრულ ჩაცმულობას და მდიდრულ ფრიზურას, მდიდრულ, რა ქვია მაგას? აი, არ მახსენდება სიტყვა, ნუ მახსენდება. დიდრულობას არ უყურებენ და ძალიან ჩვეულებრივად ესაუბრებიან და კონტაქტებიან ხალხს. ესეთი ხალხი არსებობს. დღესდღეობით ქალაქში ასეთი ხალხი არსებობს. თუმცა აქედან ვიგებთ, რომ იმ დროს, როდესაც ქრისტე დადიოდა, ქალაქებში არსებობდნენ მხოლოდ მდიდარნი. და მდიდარი ხალხი იყო ის, ვინც პრინციპში მუშა ხელს მოიძიებდა ხოლმე სოფლებიდან, შემდეგ ეს კორპუსებიც იმიტომ აიგო, რომ აი ამ მუშა ხელს ეცხოვრა ერთ ადგილზე, განსაკუთრებულად პატარა ვიწრო ადგილი სჭირდებოდათ მას და ააშენეს ესე იგი სართულები. იმ დროში სართულიანი სახლები იყო მუშა ხალხისთვის განკუთვნილი და ჩვენს დროში უკვე სხვანაირი შეიცვალა ვარცხნილობა, ხო? მადლობა, მედია, ვარცხნილობა. პრიჩოსკა მომივიდა, მაგრამ პრიჩოსკა ქართული სიტყვა არ არის და აღარ ვთქვი, მეგობრებო, ხო? ცოტა ხუმრობის ხასიათზეც ვარ დღეს. წავიდეთ 79-ე. ბრბოში მყოფი დედაკაცი მივიდა იესოსთან და უთხრა: დიდება მუცელს, საიდან შენ გამოხვალ? დიდება ძუძუს, რომელიც შენს წოვე. მიუგო იესომ და დედაკაც უთხრა: საუკუნო კურთხევა მას, რომელმან მამის სიტყვა შეისმინა და განიმტკიცა. მალე მოვა ჟამი, როცა დადგებით და იტყვით: დიდება საშოს, რომელი არა შობს, და დიდება ძუძუს, რომელი რძე არასდის, რომელს რძე არასდის. აი ეს თავი არის ჩემთვის ამოუცნობი, მეგობრებო. ესე იგი, დადგება ჟამიო, როდესაც იტყვითო, რომ დიდება საშოს, რომელიც არ არშობს, და დიდება ძუძუს, რომელიც არ რძეს არ სდის, რომელსაც რძე არ სდის. რატომ თქვა ეს ქრისტე? ბედიანაშვილი ელენე წერს, როგორ მიყვარს შენი მოსმენა. მადლობა ბედიანაშვილო, მადლობა. მე ყველა თქვენი ფიდბექი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ახლა მარტო მე რო გესაუბრებით, მიყვარს რომ თქვენს მეხმაურებით ხოლმე. რატომ თქვა ეს ქრისტემ? რატომ? აი რატომ თქვა ეს ქრისტე? ძალიან ხშირად ვფიქრობ ამაზე, რომ ძალიან ხშირად, როდესაც მე ამ თემებს უღრმავდები, რატომ ვიტყვით ამას, რომ მალე მოვა ჟამი, როცა დადგებით და იტყვით: დიდება საშოს, რომელი არაშობს, და დიდება ძუძუს, რომელ რძე არსდის. აპოკალიპტური მოვლენების აღწერა ხო არ არის აქ? ნუ ახლა ვიცით ჩვენ რომ მალე ადამიანები ჩააბარებენ თავის სპერმას, თავის კვერცხს და ბიორობოტი იზრუნებს იმაზე, რომ შვილი გაიზარდო სადღაცა თავის იმაში სფეროში. გასაგებია, დედიკო და მამიკო მივლენ და ხურებენ თავზე, როგორ იზრდება თავიანთი ემბრიო, და ქალმა სულაც არ უნდა იწვალოს და სულაც არ უნდა გაიაროს ის ტკივილები, რომელიც არის შობიარობის ტკივილები. და აი აქ ამას რო ამბობს ქრისტე სხვა პასაჟში, ან სხვა თავში ამბობს ქრისტე, რომ
ესე იგიო, წმინდანად იწოდება ის, რომელმაც დედის საშო გააპო. ესე იგი, რომელიც დედის საშოდან იშვაო, გესმის? აი ამაებს ამ ორს რო ვაკავშირებ ერთმანეთს, პირდაპირ მეუბნება ეს. თავი რომ ქრისტე იმპერიოჩი, ანუ 2000 წლის წინ გვეუბნება ჩვენ, ანუ გვიმხელს უკვე იმპერიოც, როცა დღეს უკვე ხედავთ ამას, ანუ რასაც აპოკალიპტური პერიოდი ეწოდება, როცა ადამიანებს აღარ მოუნდებათ ბუნებრივად, ბიოლოგიურად გაჩენა და ჩააბარებენ თავიანთ პასუხის გებლობას რობოტებს, ბიორობოტებს და ასე შემდეგ. Ну, არსებობს ახლა უკვე იცით საშუალებები, რომ თქვენი ნაწილი ესეთი თესლი ჩააბაროთ და გაიზარდოს ვიღაცა რაღაცაში ეს თესლი და გამოვიდეს ბავში. განსაკუთრებულად შეგიძლია დააპროგრამო მისი თვალისფერი, მისი სიმაღლე, მისი გარეგნობა, მისი თმისფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ისიც შეგიძლია გამოიცვალო რა დაავადებები უნდა ჰქონდეს და რა არა. ხო საშინელებაა, ხო აი ჩემთვის რაღაცნაირად მიუღებელია და თითქოს მაშინებს ეს პერიოდი, მაგრამ შიში ბოროტისა ოხერია და გადავდოთ იქით, გავაგდოთ 80. მე 80-ზე თავი ამობდა იესო, ვის სოფლის შემეცნება ეწადა კვდრის ლეში ხპოვა. ამას ხშირად ამბობს ამ თომას სახარებაში, სხვათა შორის თუ მოისმინეთ ის წინა თავები, ძალიან ხშირად ამბობს, რომ ვინც შეიმეცნებს სოფელს, ლეშს პოვებს და გაუგნდება და იმას იზავსო, რა ქვია, გაუკვირდება. ვინც ლეში ხპოვა, მის და იგი აღარად ფასობს. Ну, абаз ორჯერ იმეორებს, უკვე მეორედ შეგხვდა. წინაზე ავხსენეთ, რას ნიშნავს ეს. 91 თავი. ამბობდა იესო, საუნჯემო ხვეჭილი მეფედ გარდიქცევა. დაედგან განიშოროს მეფობა მან, რომელი თავის თავში ამის ძალას ხპოვებს. ამენ. ესე იგი, დაე განიშოროს მეფობა მან, რომელი თავის თავში ამ ძალას ხპოვებს. თუ კი შენ მოგეცა მეფობა, ამას ხშირად იმეორებს ასევე სახარებაში. თუ კი ადამიანს მიეცემა მეფობა, ანუ მისი შესაძლებლობა რომ განა ის მეფობა, აი ჩვენ რომ მეფეები გვყავდა და მაგ მეფობაზე არ არის საუბარი, მეგობრებო. აი მაგალითად შენ მოგეცა ხელმწიფება. ხელმწიფება რაზე იცით? განჭრიტო ყველაფერი, იცოდე ყველაფერი, შენ სიტყვა ძალა ქონდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამას დაიგანეშოროს მეფობა მან. განიშოროს მეფობა მან, რომელი თავის თავში ამას ამ ძალას ხპოვებს. აი მაგალითად მე შემიძლია ძალიან ადვილად ვთქვა ჩემს თავზე ის, რომ ვთქვათ, გასაგებია, რომ მე ერთ-ერთ სკოლაში, მაგიურ სკოლაში შევისწავლე მაგიის ფლობა, ხო? ანუ მომეცა მე ეს ხელმწიფება, მაგრამ აი აქ რასაც მეუბნება იესო ქრისტე, დაე განეშოროს მეფობა მან, განიშოროს მეფობა მან, რომელი თავის თავში ამ ძალას ხპოვებს. კი, მე შემიძლია მაგალითად გამოვიყენო ეს ხელმწიფება, მაგრამ მე ავირჩი ეს გზა, რასაც ქრისტე მასწავლის, რომ განვიშორო მე ეს, არ ვიჭირდება მე ეს. ერთადერთი რაში შემიძლია გამოვიყენო იმაში, რომ ადამიანებს დავეხმარო ამა თუ იმ განკურნებაში, როგორც მიდიოდა ქრისტე, როგორც აკეთებდა ქრისტე, მას ჰქონდა ეს ხელმწიფება, დადიოდა, ადამიანებს ეხმარებოდა, მასთან მოდიოდნენ, ის ხალხთან მიდიოდა და ასე შემდეგ. კოშკებში არ იკეტებოდა, მეგობრებო, ნამდვილად ვიცი ეს. ნამდვილად. 82. ზოგ-ზოგი ერთი ჩვენი ვითომ და მისაბაძი პირი, როგორც იქცევა, ის ქრისტე ესე არ იქცევდა იესო. 82 თავი. ამბობდა იესო, ჩემ და ახლომყოფი ცეცხლთანად დგას, ხოლო განსმყოფელი ჩემგან შორს ყოფელია სასუფევლისგან. ოკეი, ეს უკვე გასაგებია ძალიან ადვილად. იმიტომ რომ თუ შენ ირჩევ ქრისტეს გზას, მართლა ქრისტესნაირად უნდა იცხოვრო. შენ არ გამ ის, ანუ ნახეთ როგორ რაღაცა, მე რო ვთქვა ახლა ქრისტიანი ვარო. ავდგე თავზე გვირგვინი დავიდგა, ჩავიცა ოქროები, ჩამოვიკიდო კისერზე ოქროები და ვიქადაგო ზემოდან ქვემოთ. აი ეს იქნება მისგან შორს ყოფი. Ну, როგორც ძირითადად ჩვენს საპატრიარქოში ხდება.
საერთი წუთი ნანა წერს არიელი რომ იკეტება თამარ. არიელი რომ იკეტება თამარ. აა ვეფხისტყაოსნიდან. აუ მართალი გითხრა ვერ გაგცემ მამაზე პასუხს, უნდა დავფიქრდე მაგაზე. იმიტომ რომ ჯერ უნდა გავერკვე რა სად იკეტება ტარიელი. არ ვიცი ზუსტად მართალი გითხრა. აა მაგრამ ალბათ კარგი კითხვაა ნამდვილად. 93 თავი ამბობდა იესო. სახეებს ხედავთ, მაგრამ არ შეგიძლიათ მიღმა მყოფი სინათლის დანახვა. აი ძალიან მაგრად, რომელიც დაფარა მამის ნათებამ. გამჟღავნდება ესეც, მაგრამ მამის სახება კვლავ ნათელში დაიფარება. სახეებს ხედავთ, მაგრამ არ შეგიძლიათ მიღმა მყოფი სინათლის დანახვა, რომელიც დაფარა მამის ნათებამ. გამჟღავნდება ესეც, მაგრამ მამის სახება კვლავ ნათელში დაიფარება. გაიგეთ თქვენ რამე? ნუ მე ესე გავიგე, რომ ყველა იმ ადამიანის ანუ სახე, რომელსაც მამა იფარება დამცავივით, მას ხედავენ, მაგრამ მის ნათებას, მამის ნათებას ვერ ხედავენ. ანუ თითოეულ ჩვენგანი, რომელიც მამის ნათებაშია, დადის მამის ნათებით, მაგრამ ამას ვერ ხედავს ზოგიერთი, ხო? ანუ საზოგადოდ ამბობს ახლა ქრისტე აქ ეუბნება ყველას, თავის მოწაფეებს კი არ ეუბნება, თუმცა თავის მოწაფეებთან საუბრობს. და დადგება დრო, გამჟღავნდება ესეც, მაგრამ მამის სახება კვლავ ნათელში დაიფარება. ვერ გავიგე. ჯერ ვერ გავიგე. წავიდეთ, გავაგზელოთ. 94. ამბობდა იესო. რავდენ ხარობ, როცა შენს მსგავს ხედავ? რავდენ გაიხარებ მაშინ, რა ჟამს იხილავ, რომ უკვდავი თქვენი მსგავსი თქვენ წინაშე იშვა? აუ ეს იცით რა მაგარი რაღაც თქვა ეხლა. აი მე ეს რო ავხსნა, ხო? ამისათვის 1 საათი დამჭირდება, მაგრამ მოკლედ, აი ძალიან მოკლედ გეტყვით, ეს უკავშირდება ტყუპსულებს. კარგი, წავედით. თუ გინდათ, თუ სურვილი გექნება, დაწერეთ, რომ 94 თავი განვიხილოთ 1 საათიან ჭრილში. მაგრამ ეხლა უნდა გადავიდე. 95. ამბობდა იესო. დიდი ძალისაგან და დიდებულ საუნჯიდან იშვა ადამი, მაგრამ ვერ გახდა იგი შენი ღირსი. ხვდებით? ადამიც კი ვერ გახდა შენი ღირსი, თუმცა იგი ძალიან დიდ საუნჯიდან იშვა, ხო? ვთქვათ, ეს ღმერთის ქმნილებაა, როგორც გავიგეთ, ხო? ღმერთის ქმნილების ქმნილებაა და მაგრამ ვერ გახდა იგი შენი ღირსი, ანუ დაჟე შენ, აი ახლა შენ ვინც მისმენ, მე შენ და ასე შემდეგ. ჩვენ მასე აღგვამატებს იმ ხრივ, რომ შენი ღირსი ვერ გახდაო, შენი ნახვის ღირსი ვერ გახდაო, თორე არ მოკვდებოდა, რომ ყოფილიყო ის შენი ღირსი. არ მოკვდებოდა. აქ არის უკვდავებაზე საუბარი, ხვდებით? აქ ისევ და ისევ მივდივართ ისევ უკვდავებასთან. ანუ ქრისტეს აქ უშვებს, რომ ადამიანები, რომლებიც განიხრთობიან, შეუძლიათ უკვდავნი იყონ და ღირსი გახდნენ იმ მეასე თაობისა, ხილვისა, რომელიც ვთქვათ, თუ არის ეს შენი სურვილი, შეიძლება სურვილიც არ არის პრინციპში. არა აქვს ადამიანს იმის სურვილი, რომ იცხოვროს ამდენი ხანი, ხო? ზოგიერთს არა. თუმცა ადამს როგორც ჩანს, უნდოდა სიცოცხლე, მაგრამ ვერ გახდა ღირსი. 96. ამბობდა იესო. მელიებს სოროები აქვთ და ჩიტებს ბუდე, ხოლო ძე კაცისას არ გააჩნია ალაგი, რომ თავი დაიდოს და დაისვენოს, რომ თავი დადოს და დაისვენოს. ოკეი, აი ეხლა აქ მაგალითად, ხო, პირდაპირ ხედავ რა ასიცით, რომ ჩვენ ვერ ვემსგავსებით ქრისტეს. და რატომ ეხლა გეტყვით? ჩვენ თავს ვისხვევთ სახლის ყიდვით, ბინის ყიდვით, ამის გამო ყიდვისთვის, ამის გამო ჩვენ მივდივართ რისკზე, ჩვენს ჯანმრთელობას ვალებთ, მუშაობას, სადღაცა სოროში შეძრომას, რაღაცა საშინელ ადგილზე მუშაობას, საზღვარგარეთ წასვლას, ბავშვების დატოვებას, ასე და ასე შემდეგ.
ჩვენს ჯანმრთელობას ვრისკავთ იმის გამო, რომ სახლი ვიყიდოთ, ბინა შევიძინოთ და ასე შემდეგ და როცა გეუბნება ქრისტე, იცი რა, მელიასაც სორო აქვსო და ჩიცსაც ბუდი აქვსო, მაგრამ ძე კაცისას არ გააჩნია ალაგი, რომ თავი დადოს და დაისვენოს. ანუ ის რაზე ზრუნავს, მისი საზრუნავი, მისი ყოველდღიური საზრუნავი არის, რასაც გასცემ შენია, ზრუნვა სხვაზე, ზრუნვა ადამიანებზე, მორჩენა, იქ მისვლა, იქ მისვლა, იქ ჭირდებათ ქრისტე, იქ ჭირდებათ ქრისტე, მივიდა მოარჩინა, მივიდა დაიღალა, აღარ შეუძლია როდამდე ვიყო თქვენთან მიძახის, როდამდე გარშინოთ ასე, მაგრამ მაინც აკეთებს, მაინც არ ფიქრობს იმაზე, რომ მოიცა, იცი რა, ამდენ ხალხს ვარჩენ ახლა მე. კაცო, ერთი კაზიშვილი არ გამოჩნდა, რომ ადგეს და ბინა მიყიდოს, ან ვირი მიყიდოს, ან ცხენი მიყიდოს, რომ ფეხით არ მომიწიოს სიარული. ხომ ამ რაღაცეებზე ხო არ საუბრობს ქრისტე, არა? საუბრობს ქრისტე, რომ არ წირდება კაცის ძეს, ალაგი, რომ დადოს თავი და დაისვენოს. სადაც ღმერთი ინებებს მის დასვენებას, იქ მიწვება და დაისვენებს. ეს არის მისი ცხოვრების წესი. აბა გვაქვს ჩვენ ეს ცხოვრების წესი? აბა ჩვენ რომელ ერთ ან ბერს, ან მღდელს აქვს ეს ცხოვრების წესი? მანახეთ და მადლობას მოგიხდით. ამბობდა იესო, ერთადერთი იყო გალილეა, გალილეი. გალილეო გალილეი, რომელიც მართლაც აი ამ გზას დაადგა. წავიდა კაცი, იყო ზუსტად იმ ვატიკანის ბიბლიოთეკაში, ქონდა ამ წერილებზე წვდომა. კაცმა მიხვდა, რას ნიშნავს ქრისტიანობა, ადგა და თქვა, იცით რა, მე მივდივარ, იმიტომ რომ ვხედავ აქ უსამართლობას. წავიდა, სოფლიო მოიარა ფეხით, ტყე ღრე და თქვა, რომ იცით რა, დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო. და არა მზებრუნავს დედამიწის გარშემო და ამის გამო, რომ ეს ცოდნა კაცობრიობაში გაიტანა, იცით რა გაუკეთეს გალილეო გალილეის? გალილეო გალილეი არის წმინდანი და გეტყვით რატო. დაიბარა ის რომის პაპმა, რომელიც იყო მაშინ, და უთხრა, რომ მე არ ხელს არ დაგადებო შენ. იცოდა იმან, რომ გალილეო ძალიან დიდი ცოდნა ჰქონდა, ხო, აი ვატიკანის ბიბლიოთეკიდან, და დაიბარა ხელს, არ დაგადებო მე შენო რა, გპირდებიო, ჩვენ გჭირდებიო, ჩამოდიო და აქ იქადაგეო. მოიტყუა ტიპიკა, წარმოიდგინე რა, ჩამოიტყუა. და საბოლოო ჯამში მაინც განაჩენი გამოუტანა, რომ დაწვა, იმიტომ რომ ის ჩხიბავად შერაცხა. აი ეს ხდება დღესდღეობითაც ზოგზოგიერთ ეკლესიებში, იმიტომ რომ ქალები, როგორიც მე ვარ და ჩემნაირები, ხმას ამოიღებენ. იცით როგორი მუქარითე მუქრებიან? გაგაქრობო. გალილეო გალილეის სავითკებ დაგწვაო, გაგაქრობო საერთოდ, ვერავინ გაიგებს საწახვედ. კაი, წავედით ახლა. 88 ამბობდა იესო. არა, 87 არ წაგვიკითხავს, 87 თავი. ვაიმას გვამს საბრალოს, რომელი გვამს ხმონებს. ვაიმას სულს საბრალოს უკეთუ იგი გვამს ხმორჩილებს. ანუ გვამი არის ჩვენი სხეული. სხეულის მოთხოვნილებები, ვნებები, ჭამა, სმა, სექსი, რაღაც გაჯეტებზე თამაში, კიდე რა არის, დამოკიდებულება, ვერცხლმოყვარეობა, ჩაცმულობა, აი ეს თუნდაც თმების ერთსაათიანი ვარცხნილობის დაყენება და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი არის მონება გვამისა. ვაიმას გვამს საბრალოს, რომელი გვამს ახმონებს. ვაიმას სულს საბრალოს უკეთუ იგი გვამს ხმორჩილებს. და მე ძირითადად ამ სოციალურ სფეროში, პლატფორმაზე ძირითადად მომდის ეს ფიდბექი, რომ დაემორჩილე გვამს, შეიღებეთ მეტი, დაემორჩილე გვამს, ჩაიჩი, ჩაიკრასკე, რაღაც დებილობა. და ხო, სულ ვამბობ, რომ არა მაქვს მე სურვილი, რომ გავხდე არაბუნებრივი და დავემორჩილო გვამსა, რამე თუ მე გავიგე იესო ქრისტეს სიტყვანი და მე ვმორჩილებ მას. და თუ ეს არ სურს დღევანდელ საზოგადოებას, ეს ჩემი პრობლემა, ნამდვილად არ არის მეგობრებო. და ნამდვილად თქვენი პრობლემაა, ვინც
ვერ ამ ბუნებრიობას ვეღარ იტანს. ხვდებით რა შეა საქმე. და მე თავიდანვე დავიწყე ამ პლატფორმის გაკეთება, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ აი ამ ბუნებრიობას შეჩვეოდით როგორც თქვენ, ისე მე. Ну, ეს საკუთარ თავზე მუშაობა ერთგვარი, ჩემი მხრიდან, თქვენი მხრიდან, არ ვიცი, გინდა იმუშაოთ თქვენ თავზე, გინდა არ იმუშაოთ, ეს თქვენი გადასაწყვეტია. 82 ამბობდა იესომ, ქადაგებელნი და წინასწარმეტყველნი მოვლენ შენთან და რაც შენშია იმას წაგგვრიან. რაც რამ გაგაჩნდეს მიეცი და მერე შენს თავს კითხე, ნეტავ როდის მოვლენ ისინი, როდის მოვლენ იმის წასაღებად, რაც მათ ეკუთნით. ანუ გასაგებია, მივხვდი, უკვე მივხვდი. ეხლა რა ხდება, ნახეთ, ქადაგებლები მოვლენ შენთან. აი, მაგალითად, ვიქადაგე ამდენი, ხო? მე რო ვიყო ეხლა აი ისეთი, როგორცაც ქრისტე ამბობს. ვიქადაგე, ამდენს ვქადაგე, ბევრი სასულიერო პირიდან მოგისმენიათ ალბათ. ამდენს ვშრომობთ, ამდენს ვქადაგებთ, ამდენს გემსახურებით და თქვენ კიდე ფულსაც არ ვწირავთ. ეს რანაირი ხალხი ხართ? აი ეს არის ზუსტად. წაგართმევენო და მე თქვენ თავ შეეკითხებითო, ნეტა როდის მოვლენ იმის წასაღებად, რაც მათ ეკუთნით. ანუ სულიერების. ან ფუნს კი არ მოგთხოვენ. მოგთხოვენ, რომ აბა შენი სულიერება დამანახე. შენი სულიერება, მადლიერება დამანახე, აბა. კაი, წავედი 99 ამბობდა იესო. ხოლოდ გარედან რა და რეცხავ თას განა არ უצყი რომ ვინც ამ თასის გარემ ხარე შექმნა შინაც მანვე შვა. არ ვიცი, წავიკითხოთ კიდე. მხოლოდ გარიდან რად რეცხავ თას? განა არ უצყი რომ ვინც ამ თასის გარე ხარე შექმნა შინაც მანვე შვა. მოიცა, აი მე დაახლოებით რახან აქ სხეულთან ვარ კავშირში. დავაფიქსირე ესეთი რამ. აი თქვა გარეგნულად რო იცმევენ, კარგად კოხტაობენ და ასე შემდეგ, კოხტად გამოიპარანჭებიან თქვა დღეს გოგოები და შინაგანში პრინციპში ცარიელი არიან, არაფერი არ აქვთ მათ სილამაზე, ხო თქვა გოგოები, ბიჭები, დიდები, სასულიერო პირები თუ ასე შემდეგ, ყველა ანაგულისხმები აქ. გარეგნულად გამოიკაზმებიან ეს სასულიერო პირები, ჩაიცმევენ არაჩვეულებრივ ტანსაცმელებს. როცა ქრისტე გეუბნება საბოლოო ჯამში ამ ტანსაცმელს ყველაფერს გათელავ და ისე შემოხვალ სასუფეველშიო და მაშინ მიხილავ მეო, ხო? და ასე შემდეგ მოიცა ერთი კითხვა შემოვიდა. ნანა ნანა კითხულობს: "თამარ, რას გვეტყვი ენუქზე?" გუშინ უფლის ციხიდან ჰქონდა ჩართვა. კულტურის სამინისტრომ დართო ნება, შეისწავლოს იქაურობა. მე გეტყვით, რასაც აი თუკი კულტურის სამინისტრომ დართონება მას, რომ იქაურობა შეისწავლოს, ეს ადამიანი არ არის ქრისტიანი და არ არის მართალი, იმიტომ რომ არც ერთ მართალ ადამიანს ნებას არ დართავენ, რომ აი უფლის ციხიდან ქონდეს ჩართვა. რატომ იცით? უფლის ციხე შესყიდული აქვს ერთ-ერთ ჰურიას, ანუ ებრაელს, და არც ერთი აი ამას არ დართავდა. ეგ რო არ იყოს ვიღაცის კაცი, ანუ მე ჩემ ასრს ვიძახი, ხელს არ ვადებ და არც იმას ვამბობ, რომ აი ეს ხარ რასაც ვამბობ 100%-ია, მაგრამ მე ჩემს ასრს გეუბნებით, რომ აბსოლუტურად არც ერთ ადამიანს, რომელიც მართლა, აი მართლა ამ საკითხებს იკვლევს, არ დათავენ უფლებას უფლის ციხეში შევიდეს და იქ გამოიკვლიოს რაღაცა. აი რა ვქნა, ეგ ვიცი მე, არქეოლოგი ვარ და იმიტომ. 91. 90-ე უფრო სწორედ. ამბობდა იესო: "მოდით ჩემთან, რამე თუ უღელი ჩემი მსუბუქია, ხოლო მეუფება მშვიდი. სათქვენოდ ხპოვეთ მასში სავანეს." კიდე დავამატებ რა ენოქზე, ენოქზე უფრო სწორედ. ენოქი, ნახეთ, მე როდესაც, აი არავინ არ ვარ, ხო? უბრალოდ ვიღაცა გოგო ვარ, რომელიც ლაპარაკობს ამ YouTube პლატფორმაზე და Facebook-ში. მე YouTube-ი მიბლოკავს იმ მნიშვნელოვან თემებს, რომელიც საჭიროა, რომ გაჟღერდეს ადამიანებში, კაცობრიობაში. YouTube-ი ბლოკავს. ფეხზე არ კიდია ამ YouTube-ს რას ვაკეთებ, მაგრამ YouTube-ი ბლოკავს. აი იმ ენქს, ხო?
რომელმაც ვითომ და ანუ არ ვიცი წიგნი დაწერა, ზოგზოგი ერთი ინფორმაცია მოიპარა ვიღაცისგან, ეგ მოვიდა ჩემთან ყურამდე და ასე შემდეგ და ამბობს რომ უფლის ციხე არის ის სადაც უფალი იყო დაჭერილი, ხო? ხო ესია, უფლის ციხეა, სადაც დავითი იყო და ასე შემდეგ. არ არის ეგ სწორი. მე ესე ვთვლი, რომ უფლის ციხეზე ქრისტე არ უცვიათ ჯარს. მე ესე ვთვლი, ანუ რაღაცა ინფორმაციებს შეიძლება სწორს აჟღერებს, მაგრამ მისი გამოკვლევები არ არის მეცნიერული სახის. არ არის მეცნიერული სახის, თუმცა მეცნიერები ბევრ ამაში ცდებიან, მაგრამ ეს ადამიანი, როდესაც მას შესწორებებს ეუბნებიან, არ იღებს, არ აკონტროლებს, არ როგორ გითხრათ? არ ვიცი რა, მოდი ენიქსენ ვილაპარაკეთ, ეს ჩემი საქმე არ არის. ეს ნებისმიერ თქვენგანმა თითოეულმა უნდა გაიგოს თავად, ვინ არის ენიქი. მოდი ჩემთან. ნანანანა ამბობს. მეც ეგრე ფიქრობოდა. ბევრი ფიქრობს კიდე ეგრე. სხვათა შორის. თავიდან მომწონდა, როგორც საუბრობდა. მაგრამ მაგან ძალიან ბევრი რაღაცა ესე აურია, რომ იცი რა არის, არ შემოგვიტრიალოს რეალობა, ვთქვათ, ხო? რეალობის შემოტრიალება ნიშნავს იმას, რომ როდესაც ებრაელებზეა საუბარი, ისრაელზე, ჰურიებზე, ებრაელებზე, ქალდეველებზე და ასე შემდეგ, ეგ ამბობს, რომ იერუსალიმი, ანუ ართგმული მიწა აქ არის საქართველოში და აქ არიან ებრაელები. აქ არ არიან ებრაელები, აქ სხვა ხალხია, მაგრამ ართგმული მიწაც აქ არის. ებრაელები ის ებრაელობა, ეხლა რომ ვინ ცდილობს რომ საქართველოს დაეპატრონოს და შემოდიან და ქრისტეს ცნობიერებას ასწავლიან ვითომ, ისინი ვერასდროს ვერ გახდებიან ის ღვთისმსახურთმოსავი ხალხი, რომელიც ვთქვათ საქართველოს მიწაზე შემოვიდა და მან კარგად საუბრობს ბატონი ჯოხაძე და აი მოусმინეთ ბატონ ჯოხაძეს, მურმან ჯოხაძეს და მე ვეთანხმები რაღაცა წილი ბატონ მურმან ჯოხაძეს მაგ საკითხში. 91 მივიდნენ იესოსთან. 90 მოდით ჩემთან, რამე თუ უღელი ჩემი მსუბუქია, ხოლო მე უფება მშვიდი, სათქვენად ხპოვებთ მასში სავანეს. ხო, 91 მივიდნენ იესოსთან და უთხრეს: გვითხარ, ვინ ახარ და გირწმუნებთ? მიუგო ესენ და თქვა: ცის თახსა და მიწის პირზე მსჯელობთ, მაგრამ ვერ გიცვნიათ თქვენ წინაშე მდგომი, ვერ გაგიგიათ როგორ გამოსადოთ იგი. გვითხარ, ვინ ახარ შენ? ვინ ეუბნება ამას? გვითხარ, ვინ ახარ შენ? გვითხარ, ვინ ახარ და გირწმუნებთ? მიუგო ესენ და თქვა: ცის თახსა და ციხს თახსა და მიწის პირზე მსჯელობთ, მაგრამ ვერ გიცვნიათ თქვენს წინაშე მდგომი. ხო, ну ეს თავისთავად ამბობს, რომ თქვენ კაცის ძე ვერ გიცვნიათო და ღმერთის შვილი ვერ გიცვნიათო და მე რო გითხრათ, ეხლა მე რო გითხრათ თქვენ რომ ქრისტეს ისა ღმერთის შვილი ვარო, მაგას დაიჯერებთო? ანუ რა ვიცი, არ უთქვავს კაც და მაშინ დასწამეს ცილი და რო ეთქვა, მე რა მოხდებოდა, წარმოგიდგენიათ? თვითონ ხო უნდა მიხვდეს ადამიანი, ვერ გაგიგიათ როგორ გამოსადოთ იგი, არ იცით როგორ დაინახოთ, როგორ აი მე ვიტყოდი ზუსტად მაგ მაგალითზე რა. როდესაც მე პატრიარქთან მივედი, ბევრი სასულიერო პირი დაიძაბა, ვერ გაიგო რა მინდა რა და ვერ გაიგეს როგორ გამომცადონ, ვერ გაიგეს ვინ ვარ. ხო და არიციან, აი პირდაპირ ამ ხელს კი ვერ გაგიგიათ როგორ გამოსადოთ იგი, როგორ გამოსადოთ კაცობრიობა, ვერ ადამიანები როგორ გამოსადოთ, არიცით. ამბობდა იესო 92. მრავალგზის მითქვამს ეძიე და ხპოვებ. მინებს ახლა გაგიმჟღავნოთ იგი, რაზეც მრავალ ჟამთა წინათ მკითხეთ და მასეთ პასუხი არ მოიცა, ხოლო ახლა კი მას არ ეძებთ. მრავალგზის მითქვამს ეძიე და ხპოვებ. მინებს ახლა გაგიმჟღავნოთ იგი, რაზეც მრავალ ჟამს წინათ მკითხეთ და მასზე პასუხი არ მომიცია, ხოლო ახლა კი მას აღარ ეძებთ. და რატო?
ხო, დაივიწყეს რა, მკითხეს და მე დაავიწყდათ. იმიტომ რომ მათთვის ადამიანი ხო ესეთია საერთოდ, რომ მალე ავიწყდება ყველაფერი რა და ღმერთი კიდე გეუბნება, რომ შენი ცნობიერება იმდენს უნდა სწუდებოდეს, რომ არ ივიწყებდეს და დასაბამს მიუახლოვდეს, დასაბამში რა იყო ის გაიხსენოს. ხო და ჩვენ კიდე რას ვაკეთებთ ხოლმე, იცი? მაგალითად ვიღაცამ რაღაცა გვაწყენინა, არ გვავიწყდება. ვიღაცას რაღაცა ვაწყენინეთ, გვავიწყდება. კარგი, ამბობ და იესო. ძაღლებს ნუ მიუყრი, რაც რამ წმინდა, ნეხში დამარხავენ ისინი, მარგალიტებს ნუ დაუღრი ღორებს, ტალახში ამოსვრიან. ხო და ჩემო კარგებო, ძაღლებს ნუ დაუყრითო და ღორებს ნუ გაუნაწილებთ მარგალიტებსო. ესე მომივიდა მეც რა. ჩემი ცხოვრების გამოცდილებიდან, როდესაც მე მივედი ძაღლების კარზე, არ გამიღეს კარი, როდესაც მე მივედი ღორების კარზე, მართლაც ტალახში ამოსვარეს იგი და აღარ ვესაუბრები იმათ. აცი გესაუბრებით თქვენ, რომლებიც ხართ ქრისტეს რჩეულნი. იმიტომ რომ ქრისტეს რჩეულნი რო არ იყოთ, თქვენი არ მომისმენდით. ამბობ და იესო, რომელი დაეძებს ყოვებს, რომელი აკაკუნებს გაეღება. ამბობ და იესო 95. უკვე თუ სარჩო გაბადია, გამრავლების მიზნით ნუ გაასესხებ. მის და გაიღე, ვისგან არ ისურვებ უკან დაბრუნებას. 95. აქ არის სესხზე საუბარი. აქ არის მევახშეები რომ არიან, ხო მიცით? ამას როდესაც თანხა აქვთ და გაასესხებენ და მეორე პროცენტებს რო იღებენ. ამას პირდაპირ გეუბნება ქრისტე, რომ ნუ გააკეთებ მაგას. პირდაპირ ბანკებს ამხელს, რომ ისინი არ არიან ქრისტიანები. არც ერთი ბანკი ქრისტიანი არ არის და არც ერთი პირადი პირი, რომელიც თავის პირადში გაასესხებს და შემდეგ პროცენტებს ითხოვს. და დაჟე, აი რასაც მისემო, მის და გაიღე, ვისგან არისურვებ უკან დაბრუნებას. ჯერ ნუ გაასესხებ, სხვაგან წერია. ჯერ ნუ გაასესხებო და თუ გაასესხებო, მასგან უკან აღარ მოელოდეო და აგეუბნება იმას მიეცი, ვისგანაც არ გინდაო, რომ და ანუ აღარ მოსთხოვო, აჩუქეო რა ერთი სიტყვით რა. ვინ რომელ ადამიანსაც ცვლი ღირსად, აჩუქე და აღარ მოითხოვო უკან. ან უთხარი, რომ არ გასესხებ და შეო. 96. ამბობ და იესო, სამეფომ მამისა დედაკაცსა ჰგავს. სამეფო მამისა დედაკაცსა ჰგავს. აღიღო საფუარი ცომში მოზილა და გაფუებულ პურად აქცია, ვისაც ყური აქვს დე ისმინოს. სამეფო მამისა დედაკაცსა ჰგავს. ვა, რა საინტერესო რამე თქვა. აი ნახე, როდესაც მამაკაცი დედაკაცს საფუარი აიღო და ცომს შეუერთა და გაადიდა, ხო? გააფუა. და პურად აქცია. აქ ნახე რა მაგარი რაღაც თქვა რა. როდესაც მამაკაცი დედაკაცს შეუერთდება მის საფუარს, ხო? სავარაუდოდ მისი სპერმატოზოიდი, სპერმა არის საფუარად ნაგულისხმები აქვს, ხო? ну ეს შეალამაზა ქრისტემ რომ ის მაინც ესე არის საუბრა პირდაპირ და დედაკაც შეუერთებს დედაკაცის გაფუვდება ხო ახლა და მასში პური წარმოიშობა ანუ მე პური ვარ ხო გეუბნებათ რომ აიღეთ ეს და ჩემი ხორციაო ну ყოველ შემთხვევაში ადამიანი არის პური როგორც ჩანს იმ პერიოდში ხშირად იყო შედარება საფუარსა პურსა და ადამიანს შორის ხდებით? ეს არ იყო მხოლოდ საიდუმლო სერობის დროს. რომ აჰა, აიღეთო და ჩემი სისხლიაო ღვინოზე თქვა, აჰა, აიღეთო და ეს არის ჩემი ხორციო პურზე რომ თქვა. ამას ხშირად იყენებდნენ როგორც შანს, როგორც აი ფილოსოფიური ტექსტის გამო. აი გადატანითი მნიშვნელობით, ალეგორიულად იყენებდნენ ამას როგორც შანს რა. ამბობდა იესო, ცათა სასუფეველი იმ დედაკაცსა ჰგავს. 97. რომელიც მიდის და ფქვილით სავსე თასი მიაქვს. ვიდრე სახლში მივა, ხელთაპყრობილ თასს
ძირის ცურება და გზაზე ეფანტება იგი, მაგრამ ვერ ამჩნევს დედაკაც იმას, არ უძღის რა ხდება, რომ მიაღწევს სახლს, მაგიდაზე შემოდგამს თავს და აჰაც არიელი ხდება იგი. ამბობდა იესო, ცათა სასუფეველი იმ დედაკაცს ჰგავს, რომელიც მიდის და ფქვილ სავსე თასი მიაქვს. აი ნახეთ რა კარგი რაღაც თქვა რა. დედაკაცსო და არ მამაკაცსო და ნახეთ რა მაგარი რაღაც თქვა. დედაკაცი გასცემს და გასცემს, მაგრამ ვერ გრძნობს რომ თავისი თასიდანაც მას მიიესცა, ხო? ანუ დედაკაცი რო არ გასცემდეს, ბავშვები ვერ იქნებოდნენ, ხო? ანუ შენ თუ არ ხარ გამცემი, შენ არც ბავშვი შენს მუცელში არც ბავშვი გაიხარებს და არც სიცოცხლე. ამიტომ ნახეთ, თუ გასცემ შენ, თან შენს იმ რესურსს, რაც მოგეცა, ძირი აქვს გამძვრალი, ძირის ძვრება, მაგრამ შენ ამას არ უყურებ, ხდები? ამას არ აქცევ ყურადღებას, იმიტომ რომ შენთვის მნიშვნელოვანია, რომ მიხვიდე მიზნამდე. ვიდრე სახლში მივა, ხელთა პყრობილ თას ძირის ძვრება და გზაზე ეფანტება იგი, მაგრამ ვერ ამჩნევს დედაკაც იმას, არ უძღის რა ხდება, რომ მიაღწევს სახლს, მაგიდაზე შემოდგავს თას, აჰაც არიელი ხდება. და მე რა? რა სიტყვის დედაკაცი ამ დროს? დედაკაცის რეაქცია მაინტერესებს. ანუ ცათა სასუფეველი არის ის, რომ რასაცა გასცემ შენია. აი ეს არის ცათა სასუფეველი. 98 ამბობდა იესო, ცათა სასუფეველი იმ ადამიანს ჰგავს, რომელიც დიდი კაცის მოკვლა ეწადა. მის სახლს მივიდა ლახვარით ხელში და თავისი მკლავის ჯანის გამოსაცდელად ჯერ კედელს დასცხო, მერე განუტევა ძალმოსილი იგი. ცათა სასუფეველი იმ ადამიანს გავს, რომელიც დიდი კაცის მოკვლა ეწადა. მის სახლს მივიდა ლახვრით ხელში და თავისი მკლავის ჯანის გამოსაცდელად ჯერ კედელს დასცხო, მერე განუტევა ძალმოსილი იგი. ანუ მე აქ როგორ გავიგეცით, ცათა სასუფეველი, როდესაც გამოცდა მოვა შენთან, ხო? როდესაც ცათა სასუფეველიდან გამოგცდიან და შენს წასახვანად წავლენ, ხო? ჯერ თავის ძალებს შეამოწმებენ, რომ შეუძლიათ თუ არამედ ერთი დარტყმით გაგიყვანონ, თუ უნდა გტანჯონ, დაგარტყან და იფორთხიალო ძირს და როდის მერე მოკვდე. ანუ პირდაპირ დაგცემსო რა, ანუ ცათა სასუფეველი ისი არ მოვა შენთან უბრალოდ, პირდაპირ თავს დაგაცხრება და შო იქ ვერაფერს ვერ გა, ანუ უკვე თავისი ძალაც კი გამოცდილი აქვს, რომ მის წინაშე ვერაფერს ვერ გააწყობ, ხვდები? მოწაფება 99 მოწაფეებმა უთხრეს იესოს, გარეთ გიცდიან ძმანი და დედა შენი. მიუგო იესომ, აჰა ძმანი ჩემნი და აჰა დედანი ჩემნი, რომელიც ჩემი ზეციერი მამის ნებას აღასრულებენ ჭეშმარიტად ისინი შევლენ სასუფეველში. იცი რა არის, მე აქ ვხედავ იესო ქრისტეს გულის ტკენას თავისი ოჯახის წევრების მიმართ, აი ამ პასაჟში და ამ თავში, და კიდევ ესეთი თავი სახარებაში გვხვდება წმინდა წერილებში, ანუ აღიარებულ წმინდა წერილებში. და რა ახლა ნახეთ, დედაც ის არის ჩემი და ძმაც ის არის შემიო, ვინც ჩემთან დგასო, ხო? ანუ როგორც ჩანს, დედამისი და მისი და ძმანი და ანუ გარეთ გიცდიან ძმანი და დედა შენი. დედამისი და თავისი ძმები არ იყვნენ ყოველთვის მასთან და არ უსმენდნენ ქრისტეს, არ დახვებოდნენ და როგორც ჩანს მასში ეჭიეპარებოდათ. ეხლა შეიძლება განმიკითხოთ, მაგრამ მე ესე დავინახე. აქ იესო ქრისტეს გულისკენა დავინახე თავისი ძმების და დედამისის მიმართ და ასევე საყვედურიც. მოწაფეებმა უთხრეს იესოს, გარეთ გიცდიან, ხო, ეს ვთქვით, ამე ასე, ოქროს მონეტა აჩვენეს იესოს და უთხრეს, კეისრის სახლი გვაიძულებს, რომ ბეგარა გადავუხადოთ. მიუგო იესო, მიეც კეისარს კეისრისა, მიაგე ღმერთს ღმერთისა, მომეცი მე ჩემი. ღმერთი და თავის თავი აქ დაყო ქრისტემ. კეისარი, ღმერთი და თავის თავი განაცალკევა ქრისტემ.
რომეცი მე ჩემი 111 ამბობდა იესო რომელს ჩემებ არ მოუძულებია მამამისი და დედამისი ვერ დაემოწაფება რომელს ჩემებ არ უყვარს მამამისი და დედამისი ვერ დაემოწაფება არამედ ვიშვი არა აქ აკლია ერთი სიტყვა დედისგან არამედ ჭეშმარი და ტმა დედა დედამაშ მშვა არამედ ვიშვი არა ჩემი დედისგან, როგორც სავარაუდოდ აქ ერთი სიტყვა აკლია, არამედ ჭეშმარი ტმა დედამ შვა. აქ არის როგორი რამე იცით, ახლა მე როგორ შედავ ქრისტე დედას და მამას სხვა რამეს უწოდებს და იმ ძალებს უწოდებს, რომლებიც ჩამოთვლილია, აი პირველად ვინ შეიქმნა, დაუსაბამონ ვინ შექმნა, აი ეს დედრი და მამრი ძალები და ასე შემდეგ და აი ამაზე საუბრობს აქ ქრისტე რა. თუმცა ამას ეხლა ის რომ განვიხილო, წაგუყანს ძალიან შორს და ამიტომ დავდოვოთ ეს 111 თავი. 102 ამბობდა იესო. ვაი თქვენ ფარისეველნო, რომელი თავისთან მწოლიარე ავძაღლებს გავხართ. უკაცრავად. ვაი თქვენ ფარისეველნო, რომელი თივასთან მწოლიარე ავძაღლებს გავხართ, არც თავად რომ ჭამენ და არც სხვას აჭმევენ. ხო, არც სხვას უშვებთ და არც თქვენ შედიხართ სასუფეველშიო, ეს ეგი იგივე არა. ფარისევლებს ეუბნება. 103. ამბობდა იესო: ნეტარ არს იგი, ვინც გაიგო, რომ იმ ღამით ავაზაკები დაესხმიან თავს, ხოლო ვიდრე მდის მის განსაძარცვად მივლენ, საუნჯის დასაცავად საჭურველს ირტყავს წელზე. აი, ხშირად ახსენებს ქრისტე საუნჯე შემოირტყი წელზეო და რომელ საუნჯეზე ლაპარაკობს აქ? ესა საუნჯის დასაცავად საჭურველს ირტყავს წელს. საჭურველი რომელ საჭურველზე საუბრობს? ხოლო ვიდრე მდის მის განსაძარცვად მოვლენ და საუნჯის დასაცავად საჭურველს ირტყავს წელზე. სიტყვა საჭურველი რას ნიშნავს, მეგობრებო? შეგიძლიათ დამიკომენტაროთ. 104. უთხრეს იესოს: ვილოცოთ დღეს და ვიმარხულოთ. მიუგო იესომ: განაშევცოდე? ან კი მაბადია მანკიერი რამე რომ მასზე წამოდგომა მწადდეს? მაშინ ვილოცოთ და ვიმარხულოთ, როცა სასიძო სასლოს შეერთვება და ერთად ადგებიან სარეცელიდან. სასიძო სასლოს შე ნახეთ რა ხდება. მაშინ ვილოცოთ და ვიმარხულოთ, როცა სასიძო სასლო შეერთვება და ერთად ადგებიან სარეცელიდან. ანუ აქ ხორციელი ურთიერთობაზეა საუბარი რა. ჩვენ ქრისტე რას გვასწავლის ამით, იცით? მეო ჯერ არ ვარო, არაფერი არ შემიცოდავს, ნუ სავარაუდოდ არ მაქვს ხორციელი ურთიერთობა ქალთანო და მაშინ ვილოცოთ და ვიმარხულოთ, როცა სასიძო სასლო შეერთვება და ერთად ადგებიან სარეცელიდან. და რატომ, იცით მეგობრებო? აი ამაზე მე ხშირად მიფიქრია. რატომ არის განსაკუთრებული დღეები გამოყოფილი იმისათვის, რომ აი აქ უნდა იმარხულო და აქ არ უნდა იმარხულო? რატომ და რომ დავუფიქრდი ასტროლოგიურად, ხო? ის დღეები, რომელშიც უნდა ვიმარხულოთ, აი არ გაქვს შენ იმის შანსი, რომ დაორსულდე, ხო? სავარაუდოდ ამ დღეებში დაორსულებული ქალების შვილები ჭიროებულები იქნებიან, მე ესე დავასკვნი, იმიტომ რომ რაღაცა აი ამ მარხვით ზეციურ სამყაროს სურს, რომ ჩვენ გაგვაგებინოს. ეხლა აი ამ პერიოდში არ არის კარგი ერთად წოლა, თქვათ, სექსუალური ურთიერთობა ერთმანეთში. მედი ამობს იარაღს ხომ არ ნიშნავს საჭურველი? ხო, შეიძლება, მაგრამ იარაღს მე მგონი აქ არ ვიცი, ნახოთ რა, ნახოთ, არ ვიცი ზუსტად. უნდა ნახო საჭურველი რას ნიშნავს. ხო და როდესაც აი მაგალითად მარიამობის მარხვაში არის განსაკუთრებული პერიოდი, რომლის მერეც გამოითვლება და აი თუ ამ პერიოდში არ დაორსულდები და ამის მერე დაორსულდები,
ცხრათვის განმავლობაში შენ რომ უცლით ბავშვს ატარებ, აი ცხრათვის თავზე უკვე გაჩნდება იმ ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც სავარაუდოდ სასიკეთოა ამ სამყაროსთვის. არ იქნება ბუღმა და არ იქნება ესეთი რა ქვია მაგას ღვარძლიანი. უკაც რავად მეგობრებო ერთი წუთით. სანამ გამიჯდება შევორთეთ აქ 15% დაჟე. ეს ძალიან მალე ჯდება ახლა ეს ჩემი ტელეფონი, იმიტომ რომ ახალი აპდეიტები გაუკეთა, ხდები? და რაღაცა ხშირად თხოვს და ან აკუ ბატარიას იმუშავა, იქრევს ძალიან რა და ვერ გავიგე რატო. აჰა. ხომ მივხვდით რა, ანუ რაზეც მაქვს საუბარი, რაღაცა დროის მონაკვეთში თუ არ დაურსულდები, სასურველია კიდეც როგორც ჩანს, იმიტომ რომ ისე არის გამოთვლილი, რომ შემდეგ როდესაც აი ბავშვი გაჩდება, არ იქნება ძალიან გადაჭარბებულად ეს აგრესიული მორიელების თაობა და ასე შემდეგ. მოკლედ მაგას თავისი ის აქვს. არც ერთ მორიელს შეურაცხყოფას არ ვაყენე, უბრალოდ რაც უფრო ხშირად მორიელი გვხვდება, მით უფრო აგრესია იწება ხოლმე და ეს დაბალანსდეს ალბათ და ბალანსი რომ შეინარჩუნოს, ნუ რაღაცა მონაკვეთში არიან ზოდიაქოს ნიშნები, რომლებიც უნდა შეერწყან ერთმანეთს და თუკი გადაჭარბებულად არის მათი შობადობა, სავარაუდოდ იწვევს ქაოს, იწვევს არასასურველ ვითარებას საზოგადოებაში და ამიტომ არის მარხვა. აი აქ მეც კი არაფერს ამბობს. მაშინ ვილოცოთ და ვიმარხულოთ, როცა სასიძო სასწელს შეერთვება და ერთად ადგებიან სარეცელიდან. 105. ამბობდა იესო, რომელი ჭეშმარიტ დედასა და მამას შეიცნობს, ყოველი მეძავისაგან შობილს დაუძახებენ. ყოველი მეძავისაგან შობილს დაუძახებენ. რომელი ჭეშმარიტ დედასა და მამას შეიცნობს, ყოველი მეძავისაგან შობილს დაუძახებენ. ანუ აგინებენო რა და დედასა და მამას შეიცნობს, ჭეშმარიტ დედასა და მამას შეიცნობს. აუ ტვინის ბურღია, ვერ გავიგე რა ხდება აქ. არ ვიცი, გადავახტეთ. 106-ე. ამბობდა იესო, ალბათ მე როცა დრო მოვა გავიგე. ამბობდა იესო, მაშინ გახდები ძენი კაცისა, როდესაც ორს გარდააქცევთ ერთად. იტყვით უკეთ დაიძარ მთაო, დაიძრება მთა. აი აქაც ამას ხშირად ამბობს, რომ ორს გადააქცევთ ერთად. ხო? მაშინ გახდები ძენი კაცისა, როდესაც ორს გადააქცევთ ერთად. და აი ზუსტად მე ეს მაკავშირებს, რა გინდა? მე ეს მაკავშირებს ზუსტად იმ ტყუპსულების შეერთებასთან, იმიტომ რომ როდესაც ორნი, ანუ ტყუპსულებზე იყო საუბარი ან წინა თავებში, ტყუპისულები შეერთდებიან. უკაცრავად მეგობრებო. შემა ფეისბუქმა შემიჭამა გული და ახლა გამოვა. ესე იგი, ტყუპისულები როდესაც ერთდებიან, ისინი ერთად იქცევიან. ანუ ადამად გადაიქეცითო, იქ ერთგან ნახე, აქ გამოტოვებულია და გერმანულ ტექსტში არის ეს, რომ როგორც ადამი და ევაო გაიყვნენო ერთმანეთისგანო, ისე უნდა შეერთდეთო ისევო და ერთად გადაიქცეთო. ერთ იმ საწყისად გადაიქცეთ და აქაც მაგაზია საუბარი, რომ ხშირად ახსენებს ამას, რომ ორნი რო შეერთდებიან. კარგით, ამბობდა ისო, მაშინ 106. 106 თავი, მაშინ გახდებით ძენი კაცისა, როდესაც ორს გადააქცევთ ერთად. იტყვი უკეთ დაიძარ მთაო, დაიძრება მთა. აუ რა მაგარი რაღაცაა იცი ხა? აი როდესაც მე ტყუპსულებს ვხედავ ხოლმე და მათი ხელა სიხშირეები აქვთ, ანუ ძალიან მაღალი სიხშირეები აქვთ.
იმ ხელა სიხშირეზე ადიხარ რომ მართლა შენ სიტყვას ისეთი სიხშირე აქვს და ისეთი ძალა აქვს იტყვი და ხდება ხდებით ან თქვენ არ ვიცი რამდენად ჩაღრმავებული ხართ ამ თემაში ტყუპსულების შეერთებაში მაგრამ აი დაგუგლეთ მეც ბევრი ვიდეო მაქვს მაგაზე ჩაწერილი და სხვა მაგალითად უცხო ენების პლატფორმებს დაგუგლეთ ინგლისური, გერმანული, რუსული, ბევრგან არის უკვე ინფორმაციები და ნახავთ თუ რამხელა ძალა აქვს ტყუპისულების სიტყვას. აი ძალიან მაგარი რამეა. აი არ ვიცი, უნდა გამოსცადოთ ეს რა და მაშინ მიხვდებით. ასმეშვიდე ამბობდა იესო ცათა სასუფეველი 100 სული ცხვრის მწყემს მეცხვარესა ჰგავს დაშორდა ერთი ფარასა და გადაიკარგა დატოვა მეცხვარემ 99-ვე და მანამდე იარა ვიდრე დაკარგული კრავი არ იპოვა და რაჟამს ხპოვა დაკარგული ცხვარს უთხრა იმ 99 სულზე მეტად მიყვარ ხარ ხოდა მე რო ვუთხარი რომ ჩემ ძმას რო ვუთხარი რომ იცი რა მეთქი? კარგი მე დაკარგული ცხვარი ვარდგო და კრავი ვარდგო. არ უნდა მომძებნოს მეთქი? თქვა თუ შენ ჩვენი ის უფლის ხარისხში აყვანილი მართლაც ქრისტიანია თქო. არ უნდა მომძებნოს მეთქი? ქრისტე რასასწავლის თქო და არაო შენო კრავი კი არ ხარო, შენო მტერი ხარო, ესე გამიცხადეს. კარგი 108 ამბობდა იესო. ბაგეთა ჩემთა წყლის შემსმელი მე დამემგვანება. თავად მე გავხდები იგი, რაც რამ დაფარულ არს, მის და გაცხადდება. დიახ, ამინ. დიახ ეგრია. ბაგეთა ჩემთა წყლით მსმელი მე დამემგვანება. ბაგეთა ჩემთა წყლის მსმელი მე დამემგვანება. ანუ მისი სიტყვა და წყლის მსმელი. მსმელი რა გამოდის? იცი მარტო კი არ მოусმინა და გაატარა, დალია და შეიგრძნო და თვითონაც ისეთი გახდა. 109 ამბობდა იესო ცათა სასუფეველი იმ კაცსა ჰგავს რომელიც მინდვრად დაფლულ საუნჯეს ფლობს და ამაზედ არ უწყის ოდეს მოკვდა იგი თავისი მიწები ძეს დაუტოვა რომელმა აგრეთვე არ უწყის საუნჯე აჰა ადგა და გაყიდა ძე მთელი მამული მიწის მოხრას მიხო ხელი ახლა მემამულემ და დიდი განძი ხპოვა ახალმა მემამულემ და დიდი განძი ხპოვა თავისი ნებისამებრ დაიწყო გაცემა. ვერ გავიგე. ოდეს მოკვდა იგი თავისი მიწები ძეს დაუტოვა, რომელმან აგრეთვე არ უწყის საუნჯე. აჰა, ადგა და გაყიდა ძემ მთელი მამული. მიწის მოხნას მიხო ხელი ახალმა მემამულემ. და დიდი განძი ხპოვა თავისი ნებისამებრ დაიწყო გაცემა. ხო რა იმან ვისაც მიეცა ვერ გამოიყენა და ახალმა მემამულემ გამოიყენა ეს იგივეა რომ სხვა მევენახე მოვა თუ შენ ვერ გამოიყენებ შენს მამულს 111 და ახლა დღევანდელობაში კარგად არის ნაჩვენები რომ მოგვეცა ჩვენ საქართველო და ჩვენ ავდექით და აი ამ მიწებს ყიდით უცხოელებზე ახალ მემამულეებზე და ეს ახალი მემამულე კი გამოიყენებს მაგრამ შენ აღარ იქნები ის იმ განძის ფლობელი რომელიც დაგიტოვა შენმა ზეციერმა მამა 110 ამბობდა იესო რომელი ამასოფელს შეიცნობს დოვლაც მოიხვეჭს და განეშოროს მას თუ მოგცა ღმერთმა შენ ამასოფლის სიმდიდრე შეგიცნია ესე იგი ეს სოფელი მაგრამ აც გეუბნება ქრისტე რომ განეშოროს მას. ანუ დოვლაც მოიხვეჭს და განეშოროს მას. კი მოიხვეჭს, მაგრამ მაინც განეშოროს, გასცეს. ამბობდა იესო 111. ცა ჩამოიქცევა შენს წინაშე და შენს ფეხებთან შეიძლება მიწა, მაგრამ არ მოკვდება ცოცხალ ღმერთის მიერ გაცოცხლებული. განა არა მithქვამს, ვინც თავი შეიმეცნა, თავისი თვისი სოფელი აღარაფრად აღიერს. კი, უკავშირდება და ძალიან მაგრად. 112 ამბობდა იესო, სირცხვილი გვამს, რომელიც სულს ხმორჩილებს, სირცხვილი სულს, რომელიც გვამს ახმონებს. ალბათ ამას აღარ უნდა ახსნა, ხო ვიცით? 113 დაეკითხნენ მოწაფეები, როდის დაეშვება სამეფო უფლისა? მიუგო იესომ, არ მოვა იგი მომზირალისა და მომლოდინესათვის. აუ, რა მაგარია რა, აი სომაგას არ ვამბობ. თქვენ თუ დაждებით და დაელოდებით, რომ აჰა, ქრისტე მოვა და გვიშველის და ის გადაგვარჩენს და ის გააგვანათლებს და ის გაგვინათლებს გონებას ჩვენსაც შეგვიძლია ამდენი,
არა მოვა იგი, გეუბნება. როდის დაეშობა, მე უგოვეს, არა მოვა იგი მომზირალისა და მომლოდინესთვის. და როცა მოვა, ვერავინ იტყვის, აჰა, აქაა სამეფო, აჰა, იქაა სამეფო, რამე თუ სამეფო მთელ სოფელზე იქნება განრწობილი, ხოლო კაცნი ვერ შეძლებენ დაინახონ იგი. ხვდებით რა ხდება? ყველგან იქნებაო და არა აი იქ. აი იქ ფონიჭალაში მეშვიდე სართულზე. თქვათ, სიტყვაზე. ყველგან იქნება. იესო ეტყოდა სიმონ კეფა ესე. მე 114. იესოს ეტყოდა სიმონ კეფა. ესე. წავიდეს მარიამი ჩვენგან, რამე თუ დედაკაცნი არ არიან სიცოცხლის ღირსნი. უფს. სიმონს არ უნდა სთხლიშო ერთი სახეში? ხუმრობით. მიუგებდა იესო: ვუბოძებ ძალაუფლებას, რომ მამაკაცად გარდაიქცეს და ცოცხალ მამაკაცებრ სულად იქმნას იგი. ჭეშმარიტად გეტყვით, ყოველი დედაკაცი, ვინაც მამაკაცად შეიქმნება, დაიმკვიდრებს ცათა სასუფეველს. ვუბოძებ ძალაუფლებას, რომ მამაკაცად გარდაიქცეს და ცოცხალ მამაკაცებრ სულად იქმნას იგი. მაგდალინეზე ამბობს, ხალხო. წავიდეს მარიამი ჩვენგან, ეუბნება სიმონი, რამე თუ დედაკაცნი არ არიან სიცოცხლის ღირსნი. და იესო ეუბნება: ვუბოძებ ძალაუფლებას, რომ მამაკაცად გარდაიქცეს და ცოცხალ მამაკაცებრ სულად იქნას იგი. და აი აქ თავში უკავშირდებით, როდესაც გნოსტიკურ სახარება თავიდან გვიყვება, როგორ შეიქმნა მამაკაცსა და დედაკაცი ენერგია და ასე შემდეგ, დედრი ენერგია, მამრი ენერგია, და აქ არ არის კაცზე და ქალზე საუბარი, არამედ ენერგიებზე საუბარი. ჭეშმარიტად გეტყვით, ყოველი დედაკაცი, ვინაც მამაკაცად შეიქმნება, დაიმკვიდრებს ცათა სასუფეველს. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ დედაკაცმა მოიბას ჭუჭუ, არამედ აქ არის საუბარი იმაზე, რომ დედაკაცმა შეიმოსოს მამრი თვისებები, მამრი ენერგიის თვისებები. და ამით ჩვენ დავასრულეთ, მეგობრებო, 114 თავზე მივედით. ძალიან კარგი და მიხარია, რომ ჩვენ ბატარია მოგცა იმ საშუალება, რომ დაგვესრულებინა ეს თავი. როგორ მოგეწონათ თქვენ ეს თომას სახარება? რა შეიმეცნეთ, რა გაიგეთ? აი უბრალოდ მომწერეთ, რომ აი ძალიან მოგვეწონა, ან არ მოგვეწონა, ან დებილობა, ან როგორ რაც იფიქრეთ თქვენ, ის მომწერეთ. იმიტომ რომ მე ერთი მხრივ ძალიან დიდ სიხარულს მომანიჭებთ, რომ საერთოდ მე რომ წავიკითხე ეს თქვენთვის, ან სულაც თქვენთვის, არა ჩემთვის, თუ რაღაც საერთოდ რომ სოციალურ ქსელში ეს რომ გავაჟღერე, იყო თუ არა სასიკეთო თქვენთვის. მაინტერესებს. ნუ ეს ცნობის მოყარეობაში ცოტა მეთვლება, ცნობის მოყარეობაში. ცნობის მოყარეც ვარ. ვერ ვიტყვირო, ცნობის მოყარე არ ვარ. მაგრამ ეძებდეთ და მოგეცემათ. ეძებდეთ და მოგეცემათ, ამბობს ქრისტე. ხო. ეს სხვანაირი ცნობის მოყარეობაა. და შემდეგ მოდის მარია მაგდალენელის სახარება, მეგობრებო. მარია მაგდალენელის სახარება არის სულ ცოტა და აქ აკლია, აბსოლ 9 თავია და აქ არის მეოთხე თავიდან იწყება და აი პირველი 4 თავი რამდენი დაკარგულია აზრზე ხართ და წარმოიდგინეთ, რატომ მაინც მარია მაგდალენელის სახარებას მალავენ, არ ვიცი. იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ჭეშმარიტება წერია და ამიტომ არ სურთ გამშავნება და ეხლა კი უნდა დაგემშვიდობოთ. შორენა, შენ კი ეხლა მოხვედი, მაგრამ ბოლოს ვერ გავიგე მამაკაცათო, მედია ამბობს. მედია, აი ამ ციგში ეხლა ნახე, ეს არის ორი ციგი. აი ამ ციგში აღწერილი არის, როგორ შეიქმნა სამყარო. იოანეს საიდუმლო წიგნი, იაკობის საიდუმლო წიგნი, იაკობის პირველი გამოცხადება, იაკობის მეორე გამოცხადება, ადამის გამოცხადება, პავლე მოციქულის გამოცხადება, სამყაროს შექმნა,
შექმნის შესახებ, აი ამ სამყაროს შექმნის შესახებ ჩვენ გვესაუბრება აგნოსტიკური სახარება, თუ როგორ შექმნა ღმერთმა, რა ენერგიები შექმნა ღმერთმა, ვინ არის იალდაბაოთი, მე რამდენი ქმნილება იალდაბაოთი, ადამი ვინ შექმნა და ასე შემდეგ. და აი აქ ჩვენ ხვდებით იმას, რომ ღმერთმა თავიდან დედაკაცად და მამაკაცად შექმნა არამხოლოდ ადამი და ევა, ესენი მერე შექმნილები არიან, მანამდე რამდენი ქმნილება იყო, იცი? ხო, და დედრი და მამრი ენერგიები შექმნა ღმერთმა. და დედრისა და მამრი ენერგიიდან გამოდის ყოველი და აი ამ ენერგიებზე საუბრობს ქრისტე, იმიტომ რომ გაღწევილია დედრი ენერგია როგორია, რათვისებები აქვს, მამრი ენერგია როგორია, რათვისებები აქვს. შეიძინოთ ეს წიგნები და რეკლამას კი არ ვუკეთებ. მე უბრალოდ ძალიან აქტოვანებული ვარ აგნოსტიკური სახარებით, რა და თუ თქვა თქვენ სურვილი გაქვთ რომ მე წავიკითხო ესენი, შეგვიძლიათ წავიკითხო. მე Facebook-ზეც ვკითხულობდი და YouTube გვერდზეც არის ატვირთული, აი სწორედ მაგ ქმნილებების შესახებ და შეგიძლიათ გადახედოთ. შემდეგ კიდე ჩავწერო ვიდეო, რა ვიცი. ხო და აი მაღაზია საუბარი, როდესაც დედაკაც, ან დედაკაცებში ახლა ძირითადად ჩვენ რასაც ხედავთ, არის ძალიან დაცემული ბუნება. დაცემული ბუნებიდან თუ კი ჩვენ გადავალთ აი მამრთვისებაში, რომელიც მამრი ენერგიის თვისებაა, ხო? მამრი ენერგია არის აღმავალი, იანია. ინი არის დაღმავალი, მიწიერებისკენ დაღმავალი, დაცემული ნიშანი. იანი არის ზეციერებისკენ აღმავალი. ა როდესაც ჩვენ აი ამ ზეციერებისკენ აღმავალ ენერგიას შევუერთდებით, როგორც ქალები რა, როგორც დედაკაცები და გარდავიქმნებით მამრ ენერგიაში, აი რასაც ქრისტე ამბობს, მიუგებდა ისო ვუბოძებ ძალაუფლებას, რომ მამაკაცად გარდაიქცეს და ცოცხალ მამაკაცებრ სულად იქმნას იგი. ჭეშმარიტად გეტყვით, ყოველი დედაკაცი, ვინაც მამაკაცად შეიქმნება, დამკვიდრდეს სასუფეველში. ანუ ეხლა გეტყვით რა, განსხვავება მამაკაცებსა და დედაკაცებს შორის ჩვენ რასაც ვიცნობთ არის. მამაკაცები ძირითადად არიან ხოლმე ლოგიკური, ლოგიკას მიყვებიან. დედაკაცები ძალიან ემოციურები არიან. შეიძლება კიდევაც ვინმე დაწყელონ, შეიძლება შეიყვარონ, შეიძლება სული ამოხუთონ ვინმეს, რა. აი ძალიან ემოციური გულის სიმაში არიან, რა, აი ემოციაში. და როდესაც დედაკაცი შეძლებს ლოგიკურ აზროვნების დაწყებას, ხომ? აი აქ უკვე გეუბნება ქრისტე, რომ რომელი დედაკაცის უკვე ლოგიკურად დაიწყებს აზროვნებას და აღარ აყვება ამ თავის ემოციებს, ამ თავის ნებებს და ამ ყველაფერს, მაშინ უკვე მას შეუძლია დაიმკვიდროს სადა სასუფეველი. თუ დააკვირდებით, ქალების უმრავლესობა, მე მაგალითად პრობლემა მაქვს ხოლმე ძირითადად დედაკაცებთან, იმიტომ რომ იქ არის, მას უკან არის შური, მას უკან არის კონკურენცია, მას უკან არის და მრავალი რაღაც რა, დაცემული სულის რაღაცეები და მამაკაცებში ეს არ არის, ყველაფერი მოშორებულია და ძალიან კარგად შემიძლია მე საუბარი მამაკაცებთან. თუმცა ზოგიერთ მამაკაცებს მე ეშლება ხოლმე იმაში, რომ გონია რომ მე ფლირტავები მას, ან რაღაც ინტერესები მაქვს მასთან, მაგრამ ეს მამაკაცის დაცემული გონე, მამაკაცში დაცემული დედრი ენერგიებია ზუსტად, რომელიც აი ამას რთავს ხოლმე, რომ ეხლა მე მის მიმართ აქვს ემოცია, მე ფლირტავები, რაღაცა ინტერესები მაქვს და ასე შემდეგ. როდესაც მე ადამიანს მხოლოდ და მხოლოდ ცნობიე შემეცნების მიზნით, სიბრძნისეული გამოცდილებების მიზნით ვესაუბრები ხოლმე. შორენ ამბობს სრული სიმართლეაო. კი, სრული სიმართლეა, იმიტომ რომ ძალიან არაერთხელ გამოვცადა ეს ჩემს ცხოვრებაში და დარწმუნებული ვარ, ძალიან მიჭირს ხოლმე მე ისეთ ქალბატონებთან საუბარი, რომლებსაც ვერ მოუპოვებიათ აი ეს მამაკაცური ჭეშმარიტება. აი მამაკაცად რომ ვერ შექმნილან, აი ამ ქალებთან მე მიჭირს ხოლმე საუბარი. ეხლა მე დაგემშვიდობებით, მეგობრებო, პირი გამიშრა, დავიღალე და მაინც მიხარია თქვენთან შეხვედრა. საბოლოო ჯამში მე მგონი აიც კარგი ამებს რო ვაკეთებ, თანაც რო ვკითხულობ სახარებას და გისურვებთ საუკეთესო დღეს. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. არ ვიცი რა ვიდეო იქნება, მაგრამ რაღაცა იქნება.